ამ დროისათვის არჩევნების მიმდინარეობისას რამდენიმე დარღვევაზე საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები და ოპოზიციის წარმომადგენლები. დასახის დარღვევებზეა საუბარი და რამდენი საჩივარი შევიდა ბათუმის 79 ოლქში. თამარ კიკნაძე მოგვაწვის დეტალურ ინფორმაციას. ერთ-ერთი პირველი, ვინც სხვადასხვა უბნებზე არსებულ დარღვევებზე ისაუბრა და უკვე 10 საათისთვის 43 საჩივარი ჰქონდა დაწერილი ნაციონალური მოძრაობა იყო, აქ დილიდან საუბრობენ, რომ ადგილი ჰქონდა უბნების დაგვიანებით გახსნას, ეგრეთ წოდებული კარუსელის მცდელობას და რომ ერთ-ერთ უბანზე ხმა მიაცემინეს ამომრჩეველს, რომელიც სხვა საარჩევნო უბნის ამომრჩეველი იყო. 26 უბანზე დაფიქსირდა შემთხვევა, როდესაც მოქალაქეს ხმა მიაცემინეს მაშინ, როდესაც ის პირადობის მოწმობით იყო სულ სხვა მისამართზე რეგისტრირებული და ამ პირადობაში მითითებული მისამართით ის არ იყო უფლებამოსილი. 26 უბანზე მიეცა ხმა. 45 უბანზე ხვდებით შემთხვევებს, როდესაც მარკირებას არ მოწმებდნენ ამომრჩევლებს. 49 უბანზე ძალიან საგანგაშო და მნიშვნელოვანი ფაქტია, მას შემდეგ რაც წილისყრა მოხდა და განისაზღვრა კომისიის წევრების ფუნქციები, რეგისტრატორი კომისიის წევრების ვინაობას თავმჯდომარე ტელეფონით აწვდიდა ვიღაც უცხო პირებს. ეს არის საგანგაშო ფაქტი, რადგან ეს არის კარუსელის წინა პირობა. სავარაუდოდ ეს ინფორმაცია მიიღო სუსის შესაბამისმა თანამშრომლებმა, რომლებსაც შემდგომ კონტაქტი აქვთ ამ რეგისტრატორებთან, რომელი რეგისტრატორებიც მათ დაეხმარებიან კარუსელის დატრიალებაში. მირდად ქამადაძის განცხადებას ქართული ოცნების ბათუმის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ირაკლი ჭეიშვილმა უპასუხა. ასეთი ფაქტი არ გამომჟღავნებულა, ესე ვთქვათ, სადაც უცის მაღალჩინო წარმოადგენს, იგი თანამშრომელიც კი იყო ამ პროცესებში ჩართული. რაც ეხება შესაძლო გაყალბებას, კიდევ ვამბობ, ეს არის შესაძლო გაუგებარი ტერმინი, ფაქტი არ არსებობს, მოიტანონ ფაქტები კონკრეტული, სადაც რაიმე ტიპის დარღვევა არსებობს. დარღვევებზე საუბრობენ სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრშიც. აქ ამბობენ, რომ 45 უბნის დამკვირვებელმა ამავე უბანზე მისახმა, თუმცა მარკირების შემოწმების გარეშე. რაც ეხება ინციდენტს, საჩივარი, რომელიც დაიწერა ჩვენი ორგანიზ დამკვირვებლის მხრიდან, ეს ეხება 45 საარჩევნობაში მომხდარ ინციდენტს, როცა ამორჩეულმა ხმა მიცა მარკირების შემოწმების პროცედურის გარეშე, რომელიც, რა თქმა უნდა, კანონმდებლობის დარღვევაა, ჩვენი მხრიდან დაწერილია შესაბამისი საჩივარი და ველოდებით კომისიის რეაგირება. რაც შეეხება ბათუმის 79 ოლქს, აქ ამ დროისთვის 4 საჩივარია შესული, ავტორი სამართლიანი არჩევნებია. ორგანიზაციაში საუბრობენ ისეთ შემთხვევებზე, როგორიცაა სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლის ერთ-ერთ უბანზე დაგვიანებით დაშვება, ასევე ერთ-ერთ უბანზე კომისიის წევრმა მონაწილეობა არ მიიღო წილისყრაში, არ გადამოწმდა ხმის მისაცემად მისულ ამომრჩევას ჰქონდა თუ არა გავლილი მარკირება. როგორც ოლქში განაცხადეს, დეტალურად შესულ საჩივრებზე მომდევნო 2 დღის განმავლობაში იმსჯელებენ. ამ ეტაპზე საოლქო კომისიაში წარმოგენილია მხოლოდ სამართლიანი არჩევნების 4 საჩივარი, რომელიც ძირითადად შეეხება სხვადასხვა ტექნიკურ პროცედურულ დარღვევებს. იყო შემთხვევა, როდესაც დამკვირვებელი დაგვიანებით დაუშვეს უბანზე, იყო შემთხვევა, როდესაც მარკირების სითხე გამოიყენეს, რომ არ შემოწვეს ამორჩეველი, ეკონტროლდა თუ არა ამ კონკრეტულ საარჩევნო უბანს. იყო ისეთი შემთხვევა, როდესაც კონკრეტულმა კომისიის წევრმა არ მიიღო წილისყრაში მონაწილეობა და სხვა აღნიშნული, ასე ვთქვათ, დარღვევები რეაგირება შესაბამისად საავნო კომისიებში მომხდარია, თუმცა კომისია, საოლქო კომისია მაინც 2 დღის ვადაში განიხილავს ამ საჩივრებს და მიიღებს თანამდებო გადაწყვეტილებას. რაც შეეხება აქტივობას, ზოგადად გასული წლის არჩევნებთან დაკავშირებით მიმართებით აქტივობა არის შედარებით დაბალი. თუ 10 საათის მონაცემებით შარშან არჩევნებზე იყო წარმოდგენილი დაახლოებით 12000 ამორჩევლამდე, წელს არის 10 საათის მონაცემებით 7500 ამორჩეველი გამოცხადებული. განცხადება დარღვევებთან დაკავშირებით გაკეთდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაშიც. ბათუმის ორგანიზაციის ხელმძღვანელი გიორგი ხიმშიაშვილი საუბრობს, რომ ქობულეთში დაგვიანებით დაუშვეს მათი დამკვირვებელი უბანზე, რომ პროცედურული დარღვევები იყო როგორც ქობულეთის, ისე ბათუმის რამდენიმე უბანზე. გიორგი ხიმშიაშვილი საუბრობს კიდევ ერთ ტენდენციაზე, რაც მისივე თქმით დარღვევა არ არის, თუმცა ქმედება ამომრჩეველთა ნების კონტროლია. ბათუმის რამდენიმე უბანზე და ასევე ქობულეთის რამდენიმე უბანზე დაფიქსირდა პროცედურული წესების დარღვევა. ამასთან დაკავშირებით საიას დამკვირვებელმა შეიტანა ჩანაწერთა ციკლში შენიშვნა და აქვე აღმოჩნდა, რომ ეს კონკრეტული წესების დარღვევა არ ახდენს არსებით გავლენას მიმდინარე კენჭისყრის პროცედურაზე. რაც შეეხება ტენდენციას, აქვე უნდა აღმოჩნდა, რომ გამოიკვეთა გარკვეული ტიპის ნეგატიური ტენდენცია და ეს არის ძირითადად პარტიის, ასე ვთქვათ,
პარტიული ჯგუფების მიერ ადამიანების მობილიზება, მიმდებარე უბნებზე ყოფნა და გარკვეულ წილად ამორჩეულთან კომუნიკაცია იმისათვის, რომ მათ გაიგონ ვის მისცეს ხმა, ეს არ არის კანონდარღვევა არსებითი ხასიათის, მაგრამ ვფიქრობ, რომ მიმდინარე პროცედურა არ მოახდენს დადებით გავლენას არჩევნებზე და ამ მომჩევლებზე შეიძლება ითქვას არის გარკვეული ტიპის პირდაპირ თუ ირიბი, ესე ვთქვათ, ზეგავლენა. როგორც ბათუმის 79 საარჩევნო ოლქში აცხადებენ, ახმის მიცემის პროცედურა რეგიონის მასშტაბით მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ჩვენ, რა თქმა უნდა, ყველა მიმდინარე პროცესს თვალყურს ვადევნებთ და უფრო დეტალურად განვითარებულ მოვლენებს მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ.